შინაგან საქმეთა მინისტრის პროკურორი რო ხლა ჩემს ნებაზე იყოს, მე უბრალოდ მინდა რომ ესე იყოს და რა ვიცი, მჯერა რომ ესე იქნება, მაგრამ აქ იცით რა არის, ჩვენ პოლიცია, პოლიცია იცით რა არის. რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ გჯერათ რომ არა, იმიტომ რომ მიეცა პასუხისგებლობაში ჩამოგითვალეთ მაგერ ხალხი მინისტრის მოადგილე, არაერთი პოლიციელი და არ არის ეს ის ხელისუფლება, რომელიც აფარებს რა ხალხს და მე ერთი რამეა, უდანაშაულობის პრეზუმცია მაგრამ ვინ მინისტრის მოადგილე მიეცა პასუხისგებლობაში? ის ხვედელიძე. რომელიც სასიკვდილოდცებეს? არა, ეს მე მოხდა და ეს მე ერთი რამე არის რა. მოდი ერთი რამე ვთქვათ რა, უდანაშაულობის პრეზუმცია მოქმედებს როგორც ბრალდებულებზე და დღემდე გამოუ ეში მონაწილე სხვა პირებზე. ასევე იცით რა არის, მე მაგალითად ბავშვი ვიყავი, სკოლაში დავდიოდი, როდესაც ჩემი თვალით ვნახე და მაშინ აქტიურად ვიყავი ჩართული, ეხა მე რა შემეძლო ერთ მიტინგებზე დავდიოდი, როგორ ჩამოვარდა დამოუკიდებლობა და ეროვნული ხელისუფლება. დაიწყო რითი? დაიწყო დისკრედიტაცია სამართალდამცავი სტრუქტურების, მოაწყვეს ინსპირირება 2 სექტემბრის აქციით, თვითონ პოლიცია მიცროლა და იქ პოლიციას რეალურად არ უშროლა, ეს იყო გადაცმული ხალხი და ეს იყო ინსპირირებული და იქ იყო მართალია პოლიცია იქ იყო რეალურად, მაგრამ პოლიციის მიერ არ ხარ გაკავშირში. ანუ ახლაც ვფიქრობთ რომ როდესაც ხელისუფლების რღვევა გინდა, იგივე შევარდნადის ხელისუფლების რღვევაც მოხდა მაშინ იმ კუთხით რომ რეალურად მაშინ დაიწყო აი ეს კამპანია სამართალდამცავი სტრუქტურების წინააღმდეგ. თუ გინდა ხელისუფლება ჩაბრუნდა. არის ხონიკა ის სამართალდამცავი სტრუქტურები თავიდან ბოლომდე კონკრეტულად. არა, ფევრალეში მე კახა შენ ალბათ არიცი რომ ის ფაქტი შევარდნადის დროინდელი შიშს იყო ჩეულებრი. არა, მაგრამ გასაგებია, მაგრამ მაშინ იყო კახა ისეთი ფაქტი მაშინ შესაძლოა ქონდა ინფორმაციები როგორ მზადდებოდა რევოლუცია, მაგრამ შევარდნაძემ არ მისცა უფლება მაშინდელ მინისტრებს, რა ქვია, ვინც იყო მინისტრი დარჩემაშვილს რომ გამოეძიათ, იმიტომ რომ ბოლომდე ენდო იმ რეფორმატორებს. მე იმას კი ამბობ, მაშინ ანგელოზები იყვნენ პოლიციაში მეთქი, მაგრამ მე სხვა რამე შევარდნაძე. შევარდნაძის მილიციის როცესაც დავამთავრე ხوار გეჭრები. ტერაქტი მოუწყე შევარდნაძეს, ტერაქტი ვინმაც მოაწყო ის ადამიანები წეთყე ცხეთაში დაიჭირა ცხეთის პოლიცია და $500 გადახდი სანაცვლოდ, $500 თამი სანაცვლოდ ცხეთის გასაგებია კორუფცია იყო, ვინმე უარყოფს პრეზიდენტის კერაქცეს, ჩამომპალი იყო თემის და კორუფცია იყო, მაგრამ ეს ფარამეს ვიძახი. არ კორუფცია იყო, მაგრამ მე რას ვიძახი რომ რაც არ უნდა კორუფცია იყოს, არავის არ აქვს უფლება რომ რევოლუციები მოაწყოს ქვეყანაში ამ მოტივით რა. ამისთვის არსებობს არჩევნები. მე ფარამეს ვიძახი რომ გადავდივართ, ანუ მინდა რომ შემოგვიყვანო. არა, ვერ დავთვალე ზიადი ჩამეჭრა და ახაც გამოთქვა პოზიცია. აი ის პოზიცია რომ ჩვენ თუ გვინა პოლიცია კონდეს დაჩმორებული, რომელსაც ურტყამენ, რა ქვია, კოლგებს. არ თუ ვინმეს უნდა მეთქი კაცო, ვინმეს კი არა, კოლგას ურტყამენ და ძაღლებს ეძახიან და ბოდიში და პოლიცია რომელსაც შეურაცხყოფის გამო რაღაც ზემოქმედებას არ მოახდეს, მაშინ ჩვენ მივიღებს სახელმწიფო გადატრიალებას, როგორც 92 წელს მივიღეთ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ყავდეს მოძალადე პოლიცია, როგორც იყო სააკაშვილის დროს. ახაც ეხლა მე არ ვიცი კახამ ვერ გაიგო, მე ის კი არ მითქვია კაცო, რომ ეხლა გირგულიანის სიცოცხლე, სიცოცხლეა და ამ კაცის სიცოცხლე, სიცოცხლე არ იმეთქი. ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლეა და ძალიან თანაუგრძნობ მის ოჯახს. უნდა იქნას გამოძიებელი და თუ გამოიკვეთა აქ დანაშაული უნდა და საჯოს, მაგრამ ჩვენ არ უნდა მოვახტინოთ ისეთი რაღაცა, რომ მოვახტინოთ იმ სტრუქტურის რაღაცა წარმოჩენა მოძალადეთ, რაღაცა კაცი ჭამიებად, რომ რაც არ არის. ეხა ტეხაში მაგალითად მოხდა აგერ ესეთი შემზარავი ფაქტი, ეკლესია შევიდა ხალხი და დახოცა იქ უდანაშაულო ადამიანები. პოლიციას გარდა იმისა, რომ გამოძიება ევალება, პრევენციაც ევალება, დანაშაულის პრევენცია. ანუ პრევენციული ზომები რო არ იქნა მიღებული, იმიტომ მოხდა ეს ფაქტი. და ესეთი ფაქტები ამერიკაში ხშირად ხდება, მაგრამ არავინ არ აყენებს იქ პასუხს ზგებლობის საკითხს და ჩვენთანაც ეხლა ეს სისტემური არ არის, უბრალოდ ამხელა სისტემა გადაიბარა წინა ხელისუფლებამ. ჩვენ გამოსავალი მიგვაჩნია, მე პირადად მიაჩნია ის, რომ რა შეიძლება მეტი მუშაობა საჭირო პოლიციაში, ის კადრების გამოხშირვა თუ იქ მოძალადეები გადმოყვა. ეხლა აქ რო გადმოვიდა ის სისტემა რა, მოხსნეს რამდენიმე კაცი რა ქვია იქ მაღლა ვირხუშკაში თუ და რეალურად ეხლა ის ხალხი ხო დარჩა რა, ვინმე გაუშვეს თუ რა. და ამიტომ ეხლა ვიღაცეები თუ რაღაცას ახდენენ, ეს უნდა იქნას აუცილებლად ამაზე რეაგირებად. რა ხება დამოუკიდებო საგამოძიებო აი ამაზე მინდა ჩემი პოზიცია გამოთქვა. ეს ორგანო დამოუკიდებელი საგამოძიებო სტრუქტურა მარტო მოქმედებს შვეიცარიაში. სხვაგან არსად არ მოქმედებს არც ერთ ქვეყანაში. იცით რა არის? ასეთი ლოგიკით თუ ჩვენ არ მოგწოს მაგალითად შესაძლოა პროკურატურის მუშაობა, ჩვენ შეგვიძლია რომ ალტერნატიული მთავრობა, ალტერნატიული პრეზიდენტი, ალტერნატიული პარლამენტი მოვითხოვოთ და ისინი საბოლოო ჯამში დამოუკიდებელი საგამოძიებო სტრუქტურაც რო შეიქმნას, თქვათ შეიქმნა, მასზე ზედამხედველი მარიც პროკურატურა. ეხლაც აი გამოძიება ყველას აქვს, შესაძლოა აქვს, ფინანსურ პოლიციას აქვს, თავდაცვასაც აქვს და ზედამხედველი არის პროკურატურა. ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი საგამოძიებო სტრუქტურა
სტრუქტურა, რომელიც შეიქმნება და სასამართლოში წაიღებს ის საქმეს, ზედამხედველი მაინც პროკურორია. ანუ რას ვღებულობთ? მაინც პროკურატურის ზემოქმედების ქვეშა. ჩვენ უბრალოდ რა არის, თუ რაღაცა ნაკლოვანებებია, იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, რომ რაღაც ალტერნატიული თავკობალა კი არ შექმნათ, რომ მის ხარჯები გაიზაროს. არამედ თუ არის პრობლემები იგივე პოლიციაში, იგივე პროკურატურაში, ეს გავწმინდოთ და აღმოფხრა და არა რაღაცა შექმნა დამოუკიდებელი. ეს იცი რას მაგონებს, რომ აი სააკაშვილმა რაღაცა ხუშტურებით რაღაცები რომ დაიწყო იქ ალტერნატიული რაღაცები შექმნა იუსტიციაში რომ დაინიშნა და რაღაცა ალავიანი სალდეტიკებით რომ დააყენა ხალხი და პოპულიზმზე რომ გათვალა. ესეც მე პოპულიზმად მიმაჩნია ეს დამოუკიდებელი საგამოძიებო სტრუქტურა. რატომ იგაშენ პოპულიზმი? რომ არ შედარებს პოპულიზმად. ბუდიში არის ეს ჩატოს პროგრამა მეორე რაღაცა.